ინგლისურენოვანი ვიდეო რო შემხვდა ქართველ გოგოსთან ქუჩის ინტერვიუ არის და კომენტარები არის საოცრად ნეგატიური რა და ვიდეო არის რომ შენი ქვეყანა უნდა გამოვიცნო, ოღონდ რაღაც კითხვებს დაგისვამო ასე შემდეგ რა. და ეს გოგო ლაპარაკობს, საოცრად ლამაზი არის და ლაპარაკობს აი იმენა უაქცენტოდ ვაფშე. ბრიტანული აქცენტი აქვს, მეტყველებით ვერ მიხვდები რომ ქართველი არის კაროჩე და მე პროსტა ვუყურებ რენდომ ვიდეოს და უცბად დააბრეხვა რომ ხაჭაპურიო რა თქვა იმენა ქართულად. მეთქი ოპა, ჯორჯა მერჩედ, let's go. ვუყურებ ახლა ვიდეოს რა, მაგრამ თან რომ ვუყურებ ვიდეოს, ცოტა გრძელი ვიდეო არის, ვუსმენ, ბოდიშით ფისუნია. მაცადე ვიდეოს ვიღებ. ხო და ან ვუსმენ ამ ვიდეოს რა და ან თან კომენტარებს ვკითხულობ, კომენტარებში არის რომ აუ ბოლოს ღიმილი შემახმა, აუ ბოლოს როგორ ჩააჯვაო, აიმე როგორ გამიტყდაო და ავნერვიულდი ახლა მეთქი რა უნდა დააბრეხოს ამ ანგელოზივით გოგომ, როგორ მისწორდება Georgia representation, აბა რა. ვუყურებ ვიდეოს რა, ჯერჯერობით არაფერი არ რაღაც ყველაზე ღრმა ისინი გვაქვო, გამოქვაბულის სისტემები გვაქვო და უცბად რაღაც ყველაზე ცნობილი დაასახელეო და მოდი პოლიტიკოსს დაგისახელებო რა და უკვე ოპა ავნერვიულდი მეთქი ახლა კომენტარებში ამაზე არის და ვაიმე ღმერთო ჩემო და სტალინი თქვა რა. რაც ანუ სიმართლე ისტორიული ფაქტი არის, იქედან გამომდინარე დამშვიდი მეთქი ოკეი, მაგრამ ბოლოსკენ მიწევს ახლა და უფრო ავნერვიულდი, იმიტომ რომ რაღაც ისეთი საოცარი რა უნდა თქვას რა. და ღმერთო ჩემო, უსვავს კითხვებს ელაპარაკებ და ბოლოსკენ მივიდა და ეკითხება ეს უცხოელი ტიპი, რომ შენ ენაზე რაღაც თქვიო რა, რაღაც ფრაზა თქვიო და ეს გოგო შემოხედავს კამერას, ჩაიღიმება პატარაზე და გააჯვი და გასრიალდიო. და მორჩა ვიდეო. და ანუ ეს მთელი კომენტარები და ეს ტვინის ბურღი იმაზე იყო, რომ ანუ იბილ სიტყვა ვარ, რაღაც ცუდი სიტყვა რო თქვა, თქვენი პრიორიტეტები სად არის, მაგის გამო უნდა შემაშინო? ჰა? ვაიმე გოგომ ესე იგინა, უთველე..